Țin asar, unde aveve drot hmerț, rata mogmadlos cristianobiti axasruli. Ucirveli, urțhuenel, mșuidobiti, da getili situi scheba. Unda ți armovit ginut, ceni axasruli. Avat mpopoba, casaciri, camuțhade buli eșmakepi, uamravi uketureba, ceni sulis eșmakeuli tuisebebi. Da eșmacta batonoba sulis nazilse. Im ketil sakmeta naglovaneba, romlepsats daveqrdnobit. Ertaderti nugeshi aghtis moçaleba matvis, visas tsams upali, da shegnebuli aqs tavis uketureba. Lotsvis dros, qovelgvari tavis martlebis gareshe, ganashishvlet sulis mteli sisatsagli uplis tsinashe, da როგორც კეთროვან მოწარმოთქვით უფალო შემიწალე მე ცოდვილი ამ და სხვა ამგვარი მაგალითებით უფალმა მიგვითითა თუ როგორ განვაწყოთ ჩვენი ცოდვილი სული ასევე მიგვითითა რომ მხოლოდ ამგვარი სულიერი განწყობით შეიძლება დაიბადოს ჭეშმარიტი ლოცვა ხიბლის გარეშე ამგვარ ლოცვას ყოველთვის ეფინება ღვთის მადლი და ამართლებს სულიერი კეთრით აღსავსე ცოდვილს. მეზვერე გამოვიდა გამართლებული კეთროვანი გაწმენდილი. ქრისტიანის სულიერ ცხოვრებაში ორი პერიოდია. პირველი საკუთარი უკეთურობის, დაცემულობისა და ცოდვილობის აღიარება. მეორე სულიერი წყლულების განუწყვეტელი მკურნალობა. პირველის გარეშე ვერ იარსებებს მეორე. პირველს ადამიანი მიხავს ღრმა გულწრფელ სიმდაბლემდე. მხოლოდ მისი წყალობით შეიძლება განიკურნო. ზიანის გარეშე და მიიღო სხვა ღვთაებრივი მადლი. სიმდაბლის გარეშე ყოველივე საზიანო იქნება და დამღუპელიც კი. სასულიერო წიგნებითა და გამოცდილებით მოიპოვეთ საცხონებელი გზის სულიერი შემეცნება. ღმერთმა გაგინათლოთ გონება. ყოველივე სიკეთისათვის გაკურთხოთ და დაგიფაროთ ყოველგვარი ბოროტებისაგან.